მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მივიდივართ Minecraft-ს. წინა ვიდეოში არის მე რაც შემეხმარათ, რომ მიკროფონი არ მქონდა. ნუ, ჩემ გეგმების შესახებ გეტყვით იმას, რომ ჩემ ასე დაიდება FIFA, რომელიც ბევრ ადამიანს მოსწონს, ბევრს არა. ნუ დავდებ სხვადასხვა ვიდეოებს ამა თუ იმ თამაშის მიხედვით. ახლა მე ვეძებ ცხვრებს, რადგან დავიმზადო საწოლი, დავიძირო ხოლმე. დიდი ხანია უკვე მომდევნო, სადღაც -195 არის ჩემი სახლის კოორდინატები ჩემ სახლთან მიმდებარე კოორდინატები. საკმაოდ შორს ვარ წამოსული იმ ადგილიდან, სადაც მე ვცხოვრობ, დავდებინა, ასე ვთქვათ. ხო. ჯერ ცოტა ხანია რაც ვიღებ, ამიტომ გაგრძელდება ვიდეოები. უკვე მესამე ეპიზოდია, დიახ, მესამე ეპიზოდია. ვერაფერი მოვიფიქრე და ნუ ისეთი ის უნდა გამეკეთებინა, სადაც განახებდით თუ რას ვაკეთებ მე იმ დროს, როცა უბრალოდ ვიდეოებს არ ვიღებ ხოლმე. აქ ლაგავს, არაფერი არ სცემდა. არც ახლა. ნეტა შორს არიან კიდევ ცხრები. აუ, ეს რა არის ხე? ხე მიშლის ხელს. ხო. აქ